სანაია სტუდია დღის 4-ზე. ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ, გადაცემის პირველი სტუმარია ირაკლი პეტრიაშვილი, პროფკავშირების გაერთიანების თავმჯდომარე. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ჩვენი საუბარი შრომით უფლებებს შეეხება და აუცილებლად უნდა დავიწყოთ ეს საუბარი ტყიბულში გაფიცვით ესმის საინფორმაციო საშუალებებიდან ჩვენს რადიო მსმენელებს ამ გაფიცვის შესახებ, ესმის მოთხოვნების შესახებ, მაგრამ საინტერესოა ჩემთვის თავად საფუძველი რა არის ამ გაფიცვის და რა მასშტაბები შეიძლება მიიღოს ამ ყველაფერმა. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის, მივესალმები რადიო მსმენელს. რეალურად ნებისმიერი გაფიცვის მიზეზი არის უსამართლობა, ამა თუ იმ საწარმოში, დამოკიდებულება დამსაქმებლისა დასაქმებულების პრობლემების მიმართ, კანონისა დასაქმებულების პრობლემების მიმართ, სახელმწიფოსი დასაქმებულების პრობლემების მიმართ. არავის არასდროს არ ეხალისება გაფიცვა, მით უმეტეს საქართველოში იმ მძიმე სოციალური ფონის პირობებში, რა პირობებში ცხოვრობს ადამიანები და როგორ არიან დღევანდელი მოქალაქეები მე-20 საუკუნის მევახშეების, ბანკების ვალებში ჩახშულები და როგორ აღჩობთ ეს ვალები და ნებისმიერი გაფიცვა, ნებისმიერი უქმედ გატარებული და უშუალოდ დღე სამუშაოსგან მოწყვეტა კიდევ უფრო ამძიმებს მათ მდგომარეობას. და როცა აი ამ პირობებში ადამიანი მიმართავს ესეთ რადიკალურ ფორმას პროტესტისა და მას შეიძლება ხვალ სახლი გაუყიდოს ბანკმა და რაღაც კიდევ უფრო მეტად დაზარალდეს, წარმოიდგინეთ, რომ უსამართლობის გარდა რა, ან ვინ შეიძლება იყოს ამის მაპროვოცირებელი. რაც შეეხება კონკრეტულად ტყიბულს და დღეს არა მხოლოდ ტყიბულში, არამედ მინაშიც მიმდინარეობს გაფიცვა, რამოდენიმე გაფიცვა ფაქტიურად კარს არის მომდგარი, იმიტომ რომ ტემპერატურა იქ იმატებს რამოდენიმე საწარმოში, იმიტომ რომ უსამართლობის დონე არის იქ მაღალი. ამასაც თავისი ბუნებრივია ბექგრაუნდი აქვს და თავისი წინაპირობები აქვს, რატომაც მოხდა 2011 წელს თქვენ გახსოვთ და მსმენელს ახსოვს გაფიცვა ტყიბულის შახტებში, მაშინ მოხერხდა და დაიდო შეთანხმება ადმინისტრაციასა და პროფკავშირს შორის, რომ დიალოგის გზით სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით, რასაც დღეს აყენებენ მეშახტეები, გადაწყდებოდა ეს პრობლემები, მათ შორის ხელფასების ინდექსაციის თემა, იმ დოზით, რა დოზითაც იქნებოდა ინფლაცია და სტატისტიკის დეპარტამენტის მიერ, ასე ვთქვათ, დადგენილ ინფლაციაზე აქ საუბარი და არა იმაზე, რაც თვლის პროფკავშირები, იმიტომ რომ პროფკავშირები თვლის, რომ ინფლაცია ბევრად უფრო მეტია ქვეყანაში, ვინემ სტატისტიკის დეპარტამენტი ადგენს, მაგრამ დათანხმდით მეშახტეებთან ერთად, რომ ამ დოზით იქნებოდა ხელფასების მატება, უსაფრთხოების, ასე ვთქვათ, საკითხებთან დაკავშირებით იქნებოდა ნაბიჯები გადადგმული და ამ კუთხით კი გადაიდგა რაღაც ნაბიჯები, მაგრამ არსებობს იქ ჰიგიენის ნორმების პრობლემები, არსებობს იქ კვებასთან დაკავშირებული პრობლემები, არსებობს სამედიცინო მომსახურებასთან დაკავშირებული პრობლემები და აი ამ ყველაფერმა შექმნა ის ფონი, რომ ადამიანები დამსაქმებელი და დასაქმებული ვერ თანხმდებიან რაღაცაზე. ამ დროს ჩვენ გვესმის გაფიცული ადამიანებისგან მოწოდებები მთავრობის მისამართით, ისინი ითხოვენ ყურადღებას, ისინი ითხოვენ პრაქტიკულად ჩარევას ითხოვენ ამ სიტუაციაში, ხო? აი როგორ უნდა დარეგულირდეს თქვენი აზრით ეს საკითხი? ერთი მხრივ არის ბიზნესი, რომლის საქმიანობაში სახელმწიფო არ უნდა ერეოდეს, მეორე მხრივ არიან გაფიცული ადამიანები. მთავრობამ რა უნდა გააკეთოს ასეთ შემთხვევაში? სხვადასხვა ეკონომიკის პირობებში სხვადასხვა რამ ხდება და სხვადასხვა რამეს აკეთებენ. არის რას აკეთებენ ჩრდილოეთ კორეაში, არის რას აკეთებენ საბჭოთა კავშირის დროს, საბაზრო ეკონომიკის მქონე ქვეყანაში და მე მგონია რომ ვამკვიდრებთ ამ იდეალებს, რასაც პროფკავშირები ბუნებრივია ეთანხმება, იმ მისწრაფებისკენ, რაც ქვეყანას აქვს, ეს არის ევროკავშირი, ევროპული ღირებულებები, ეს ყველაფერი უნდა წყდებოდეს დიალოგის გზით და აბსოლუტურად მართალია ხალხი, როცა ამბობს, რომ მთავრობა ამ ყველაფერში უნდა ერეოდეს. ოღონდ რა დოზით? ამაზეა საუბარი. რა დოზით უნდა ერეოდეს? ბუნებრივია ზოგიერთს აქვს, რა თქმა უნდა, მათ შორის ჩვენი წევრებიდან თუ პოტენციური წევრებიდან, რაღაც ბოლშევიკური მოთხოვნები, რომ მთავრობა ერეოდეს, მთავრობამ გადაუწყვიტოს ყველაფერი და ასე შემდეგ. არა, ესე არ უნდა ხდებოდეს. ბიზნეს არ უნდა ატერორებდეს მთავრობა და ასევე არ უნდა ატერორებდეს დასაქმებულ ადამიანებს. მაგრამ მთავრობამ უნდა შექმნას ის ოქროს შუალედი, რომ ერთის მხრივ
ქვეყანაში და იმ საკანონმდებლო სივრცეში, იმ იურისდიქციის ქვეშ, რაც ის არის პასუხისმგებელი, არ შეიქმნას მონური შრომა, არ იყოს მონური შრომა და ადამიანები არ იჩაგრებოდნენ, კონსტიტუცია და ის საკანონმდებლო სივრცე, რომელიც ქვეყანაში მოქმედებს, სარგებლობდნენ მისი მოქალაქეები ამით და მეორეს მხრივ ბიზნესი არ კოტრდებოდეს და რაღაც ბოლშევიკური რაღაც ესეთი მოთხოვნები და გაკოტრებაზე ორიენტირებული ბიზნესის გაკოტრებაზე ორიენტირებული გამოსვლები და ქმედებები არ ხორციელდებოდეს. ამისთვის არსებობს ოქროს შუალედი, დღეს ეს ოქროს შუალედი და ეს ბალანსი არის დარღვეული, დღეს კი არა, კარგა ხანია ეს არის დარღვეული. ბიზნესის სასარგებლოდ ამბობ თქვენ, რომ მთავრობა უჭერს ბიზნეს მხარს, ეს ცუდი არ არის ბიზნესის მხარდაჭერა, მაგრამ ანუ სასწორი სპინა ძალიან არის გადაწეული. მოდი გავაანალიზოთ ახლა, მე არა ვარ წინააღმდეგი, რომ ბიზნეს უჭერდეს მხარს მთავრობა, მაგრამ ამავე დროს ვამბობ, რომ ეს მოქალაქეები, რომელიც მუშაობენ ამ ბიზნესში, მთავრობას აქვს წარმოდგენა, რომ ბიზნესი დაარეგულირებს იმ პრობლემებს, რომელიც მათ შეიძლება გქონდეთ. ხომ ფაქტია, კაზრეთი, ზესტაფონი, ჭიათურა, ფოთისპორტი, ტყიბულის შახტები, ექიმები, საწარმოო მინა, სატრანსპორტო კომპანიები, უამრავი გაფიცვის მომსწრეები ვართ. ხომ ფაქტია, რომ ბიზნესი ამას ვერ არეგულირებს, იმიტომ რომ საჭიროა როგორც საკანონმდებლო დონეზე, ისე პოლიტიკური ნება იმისა, რომ ოქროს შუალედი იქნეს ნანახი. კი ბატონო, ანუ გქონდეს ჩვენ ისეთი თამაშის წესები, რომელიც ყველასთვის მისაღები და გასაგები იქნება. აი საკანონმდებლო მინიმუმი უნდა იყოს დაცული. კი ბატონო, ახსენეთ საკანონმდებლო დონე და ახსენეთ ასევე პოლიტიკური ნება. მოდით ერთმანეთზე ეს დამოკიდებული, თუ პოლიტიკური ნება არის, შემდეგ შესაძლოა საკანონმდებლო დონეზე ეს მოწესრიგდეს. რა არის გასაკეთებელი საკანონმდებლო დონეზე? საკანონმდებლო დონეზე თქვენ გახსოვთ, რომ 2013 წელს შევიდა ცვლილებები შრომის კოდექსში და იცით, რომ დაახლოებით 70% ეს იყო პროფკავშირების მიერ ინიცირებული ცვლილებები და ცუდი არ არის, მაგრამ ის 30% რაც დარჩა, ეს პროფკავშირებს თავისი საკუთარი ყანის სამარგლაოდ არ ჭირდებოდა. ეს ჭირდებოდა საზოგადოებრივი სიმშვიდისთვის, სტაბილურობისთვის და დემოკრატიული ელემენტების განვითარებისთვის ქვეყანაში. რაც სხვათა შორის გათვალისწინებული არის ასოცირების ხელშეკრულებით და რისი ვალდებულებაც ქვეყანას აქვს 2017 წლამდე შესასრულებლად. ასევე არსებობს გარკვეული ნორმები ევროპის სოციალური ქარტიით და შრომის საერთაშორისო ორგანიზაციით განსაზღვრული, რომელიც კარგა ხანია უკვე იგნორირებულია ამ ქვეყანაში. ამიტომ ეს ყველაფერი არის შესატანი ერთის მხრივ და მეორე ის 70% რაც ცვლილებები შევიდა, მის იმპლემენტაციასთან დაკავშირებით არსებობს სერიოზული პრობლემები. წარმოიდგინეთ ეხლა, რომ წითელ შუქზე გავლა არ შეიძლებოდეს. უბრალოდ ეწეროს სადღაც დოკუმენტში, რომ წითელ შუქზე გავლა არ შეიძლება, მაგრამ არ არსებობდეს არც ვიდეოკამერები, არ არსებობდეს საპატრულო პოლიცია. ანუ არ მუშაობს პრაქტიკაში. დიახ, ანუ ჩვენ გვაქვს რეალურად უკეთესი კანონი, ვინმე გქონდა, მაგრამ ეს კანონი არის შემოდებული სადღაც თაროზე და არანაირი ამბიცია იმისა, რომ ეს საკანონმდებლო სივრცე, რომელიც შეიქმნა ქვეყანაში, იქნეს დაცული, არ არსებობს. ერთადერთი ეს არის სასამართლო, რომელსაც ჭირდება ადამიანს, რომელიც იქნება უკანონოდ დაჩაგრული, თუ ის არ არის პროფკავშირის წევრი და მე რა გაფიცვებზეც მოგახსენეთ, ეს ძირითადად სამრეწველო საწარმოებია, თორე რამდენი მცირე ბიზნესში ადამიანები რამ მდგომარეობაში არიან 5-კაციან, 10-კაციან საწარმოებში, რომელთა ხმაც უბრალოდ არ გვესმის, ისე ისრისება, მათი უფლებები და ისე ისრისებიან ისინი, ეს კიდე ცალკე თემა. რეალურად მათთვის კანონი ფაქტიურად არ შეცვლილა. კანონი შეიცვალა მათთვის, სადაც პროფკავშირები არის და იქ ხმაურობს და სასამართლოში უჩივის და ხალხის ორგანიზებას ახდენს და დანარჩენი ეს უსამართლობა ისევ და ისევ არსებობს. მეორეს მხრივ, ეს საკანონმდებლო დონეზე რაც არის გასაკეთებული. ამ ყველაფერს ჭირდება სოციალური დიალოგის კულტურა. სოციალური დიალოგის კულტურა მეწარმეებს, რომელსაც აქვს შუა საუკუნეობრივი ამბიციები და საკუთარი თავი წარმოუდგენიათ ესპანელ კოლონიზატორებად, ხოლო ჩვენი მოქალაქეები აფრიკიდან ჩაყვანილ შავკანიანებად, მათთვის სოციალური დიალოგი, ევროპული ღირებულებები დაახლოებით იმ დონეზეა, რა დონეზეც სახელმწიფო უწყებების თავზე ევროკავშირის დროშები ფრიალებს, მაგრამ ღირებულებები და აზროვნება ჩვენს თავებში და ჩვენს გულებში და ეს არ ეხება მხოლოდ მთავრობას, ეს მოქალაქეებსაც ეხება სამწუხაროდ, მათ შორის პროფკავშირებში დასაქმებულ ადამიანებსაც ჯერ არ მოსულა და არ დამდგარა. აი ეს ყველაფერი რომ შესაძლებელია, ამის წამხალისებელი უნდა იყოს მთავრობა, სოციალური პარტნიორობის სამმხრივი კომისია. კი ბატონო, აი და არა
არა ცალმხრივი მეწარმეებთან კურკურით და შეხვედრებით კვირაში სამჯერ და მათთვის რაღაც მითი რა ქვია ფიცით დამტკიცებით რომ მათ არ ეშინოდეთ ოღონდ და ყველაფერს შექმნიან და ბიზნესს უნდა ვკითხოთ საით წავიდეთ და როგორ წავიდეთ ეს სოციალური დიალოგი თუ არ წარმოებს ბატონო ირაკლი ამასაც აქვს ალბათ მიზეზები ხო ვთქვათ აი მაგიდასთან დაჯდომა მთავრობას მეწარმეებს ან მხარეებს ყველას არ უნდათ რაღაც მიზეზების გამო ხო არსებობს მიზეზები ალბათ იმიტომ რომ თავიანთ პოზიციებში არ შევიდეს რაღაც კორექტივები ხო ამის გამო აი რისი დათმობა შეიძლება მოუწიოთ რასთან შეიძლება მოუწიოთ თუ კი ეს სოციალური დიალოგი შედგება მე-16 საუკუნის მონათმფლობელური ნოსტალგიების მეტის არაფრის ბიზნესმა უნდა დათმოს მე-16 მე-17 საუკუნის მონათმფლობელური ეს რაღაც ბურჟუიული წარმოდგენები დასაქმებულებთან დაკავშირებით თუ მე ადამიანს ვასაქმებ ის კი არ არის ჩემი ბიზნესის ნაწილი არამედ მას უნდა ქონდეს მუხლები გადახილეკილი ჩემზე ლოცვით რომ მას ვასაქმებ და იმის გათავისება რომ ჩემი ბიზნესი რაც არ უნდა ფული მქონდეს და რაც არ უნდა ტვინი მქონდეს თუ დასაქმებული ადამიანის შრომის მაღალი კულტურა, თუ დასაქმებული ადამიანის ინტელექტი და პროფესიონალიზმი და კვალიფიკაცია არ იქნა, ვერ ვიქნები, ამის წარმოდგენა არავის არ აქვს. დასაგები, ესე იგი, ბიზნეს იმ თამაშის წესებიც, რაც დღეს არის, ამის შეცვლა არ სურს, თავრობასაც პრაქტიკულად ასე ამბობთ, რომ არ სურს ამ თამაშის წესების შეცვლა, მაგრამ ახლა ვხედავთ შედეგს. ვთქვათ, გაფიცვა და თქვენ ამბობთ, რომ ეს კიდევ შეიძლება გაგრძელდეს და ბევრ ქალაქს მოედოს, ხო? სამწუხაროდ. თუ ეს ასე მოხდება, ასეთ შემთხვევაში რას იგებს ამ ყველაფრისგან ან ბიზნესი, ან თავრობა და მით უმეტეს დასაქმებული. ანუ ხო არ გამოვა ისე რომ ყველა მხარე წაგებული რჩება. ყველა მხარე წაგებული რჩება. მე სწორედ მაგას ვამბობ, რომ ამ პროცესით ყველა მხარე რჩება წაგებული. თუ პროფკავშირებისთვის რაღაც მოკლევადიანი, იაფასიანი ქულების დამწერი შეიძლება იყოს რაღაც აი როლი ჩვენი ხო გესმით, გაფიცვა და რაღაც აი ნახეთ მაგრამ შეიძლება ის რასაც ვამბობ ახლა მე რა არის საჭირო წამგებიანი იყოს პროფკავშირებისთვის იმიტომ რომ იმ ფორმატში პროფკავშირები ხშირად საზოგადოებას თავს ვერ შეახსენებს ამ ფორმატში ხშირად ვახსენებთ მაგრამ ის რაც წამგებიანია პროფკავშირებისთვის ამ შემთხვევაში არ ნიშნავს აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში რომ სახელმწიფოსთვის იქნება წამგებიანი იმ კონკრეტულ დროს, რომელზეც ჩვენ გვაქვს საუბარი, გეოპოლიტიკური მდებარეობა ჩვენი გვაქვს, გეოპოლიტიკური ეს კატაკლიზმები რაც ხდება და ზოგადად ეკონომიკასთან დაკავშირებული პრობლემები. რაც არის ამ შემთხვევაში გაფიცვები, ბარიკადებზე დგომა და ასე შემდეგ, არ ფიქრობ, რომ ჩემი ქვეყნისთვის არის კარგი. ბატონო ირაკლი, ტყიბულის ეპიზოდი საინტერესო არის კიდევ ერთი რამი, ჩვენ გვახსოვს არჩევნებამდე პოლიტიკოსები ხვდებოდნენ ამ ადამიანებს და გარკვეულ დაპირებებს აძლევდნენ, რომ შეიცვლებოდა ვიხარება. ახლა მოდის კიდევ არჩევნები. გაიხარეთ. ახლა მოდის არჩევნები. ძალიან კარგი შეკითხვაა. აი ეს პოლიტიკური სპეკულაციებიც უნდა მორჩეს, უნდა დასრულდეს და კარგია რომ ამომრჩეველი იზრდება ნელ-ნელა, აი ფოჩიან კამფეტებზე იმედი მაქვს რომ აღარ იქნება ესე ვთქვათ მათი ოცნებები აგებული და რეალურად გაითავისებენ და რეალურად გაწურავენ პოლიტიკოს, რას მოუტანს ის ამ 4 წლის განმავლობაში, როცა ის მისგან ხმას ელოდება. რეალურად ჩვენ გვაქვს სურათი, რომ ეხლა ვისაც რაც უნდა იმას დაპირდება, ეს ხალხი მოტყუებული რჩება და ეს არის პოსტსაბჭოთა საზოგადოების დაავადება და სანამ ესე არ მივარტყავთ ცხვირს და არ გავიტეხავ და სისხლი არ წამოგვივა, ვერ ხვდებით და არ ჯერათ პროფკავშირები რასაც ეუბნებოდათ, რომ ეს ხალხი არის, ვისაც აქვს ეს პოლიტიკური ამბიციები, დარბაზში კარგად შესაყრელი და ისე როგორც კარგ ოფიციანს უნდა დაუკვეთონ ამ ადამიანებმა რას მოუტანს ესა თუ ის პოლიტიკური ჯგუფი. უნდა გააფორმონ ხელშეკრულება და უთხრან, რომ overtime-ებთან დაკავშირებით რა პოზიცია აქვს ამ თუ იმ პოლიტიკურ ჯგუფს. კოლექტიურ ხელშეკრულებასთან დაკავშირებით, შრომის უსაფრთხოების ნორმებთან დაკავშირებით, შრომის ჰიგიენასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. რა დამოკიდებულება აქვს და ბიზნესია ის, რომელზეც ჩვენ უნდა ვილოცოთ, თუ ბიზნესი და დასაქმებულები არის აი სოციალური ჯგუფები, რომელთა ჰარმონიულ
თანაცხოვრებაზე, პარტნიორულ თანაცხოვრებაზე უნდა იყოს აგებული ქვეყანა და უნდა იდგეს ქვეყანა. ერთის მხრივ დასაქმებული ადამიანები, მათი კვალიფიკაცია და მათი ესე ვთქვათ, უნარჩვევები კარგად განვითარებული და მეორეს მხრივ ბიზნესი, რომელიც დასაქმებულ ადამიანს განიხილავს თავის ბიზნესის ნაწილად და არა ჭანჭიკად, რომელსაც როცა უნდა მაშინ გადააგდებს, გამოცვლის ან სხვით ჩააგდებს. ბატონო ირაკლი, თქვენ დიდი გამოცდილება გაქვთ და იცით, ვთქვათ, ასეთი საკითხები განსაკუთრებით წინასაარჩევნო პერიოდში, როგორ შეიძლება მოაგვაროს ლოკალურად მთავრობამ, როდესაც არჩევნები მოდის და ტყიბულში ძალიან ძნელი წარმოსადგენია თუ კი ეს პროცესი გაგრძელდა, იქ სერიოზული პოზიციები ქონდეს შემდეგ სახელმწიფო კანდიდატს, ხო? იმიტომ რომ ბევრი ადამიანია უკვე ამაში ჩართული და უკმაყოფილება ძალიან დიდია. თქვენი გამოცდილება რას კარნახობთ? მთავრობა რა გამოსავალს იპოვის ამ სიტუაციიდან კონკრეტულად ტყიბულში და შემდეგ სხვა რაიონებშიც თუ კი ესე გაგრძელდა? როგორ გითხავთ ახლა მე დაახლოებით წარმოდგენა მაქვს მთავრობა თუ ესა თუ ის პოლიტიკური ჯგუფი რა შესთავაზებს ამორჩევებს, მაგრამ მე ამ შემთხვევაში უფრო მაღელვებს და მადარდებს კიდევ ერთხელ არ იყოს ამორჩეველი მოტყუებული და კიდევ ერთხელ არ მოიტყუოს თავი და კიდევ ერთხელ არ ომღერონ დიფირ ამბები და ამით არ გააკეთოს არჩევანი. მთავრობას ურჩევდი, რომ უფრო ადეკვატური არჩევანი გააკეთოს, არა კანდიდატზე, არამედ ორიენტირება აიღოს იმ პრობლემებზე, რაც ტყიბულელებს აქვთ. კანდიდატი ახლა სუპერმენიც რო ჩავიყვანოთ იქ და ახლა რაღაც სპაიდერმენი და ასე შემდეგ ვერაფერს ვერ გააკეთებს თუ ქვევიდან ფუნდამენტიდან არ დავიწყეთ პრობლემების მოგვარება. აი მთავრობამ ეგ პოლიტიკური ნება უნდა მაგრამ მთავრობას აქვს სურვილი რომ ამ არჩევნებზე მოიგოს ეს მაჟორიტარული ოლქი, ხო? სურვილი არ უნდა იყოს დაბოლებით, სურვილი არ უნდა იყოს ტყუილზე აგებული, სურვილი უნდა იყოს რეალური და არჩევნებამდე არის გარკვეული ნაბიჯები, რომელიც უნდა გადადგას მთავრობამ თუ ნებისმიერმა პოლიტიკურმა ჯგუფმა, რომ მოიპოვოს ტყიბულელების სიმპათია და მხარდაჭერა. მაგრამ ეს უნდა იყოს უკვე რეალობაზე დაფუძნებული კამპანია და ამორჩეველს რომ მქონდეს რეალური დაკვეთა და რეალურად აკონტროლებდეს ამ პოლიტიკურ ჯგუფს და უშუალოდ რომელიც მას თავაზობს რაღაცას. მისთვის ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ტყიბულელებმა აი ეს ლაკმუსის ქაყალდები დაიჭირონ ხელში და გასინჯონ ხოლმე, რამდენად ტყუილს ეუბნება სიცრუის მანქანას მაგვარი, აი ეს გამოცდილება პროკავშირებს აქვს და ამას ყველაფერს მიცემს. რას კარგავს ბიზნესი, როდესაც ასეთ უკიდურეს მდგომარეობამდე გაფიცვამდე მიდის საქმე? ფაქტია, რომ შეთანხმება ვერ ხდება ბიზნესსა და დასაქმებულებს შორის, აი ამ კონკრეტულ და სხვა შემთხვევებშიც, ხო, სადაც გაფიცვამდე მიდის საქმე. რას კარგავს მას უღირს, რომ აი ესეთ ქიშპობაში იყოს დასაქმებელთან? არ უღირს, კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ არ უღირს. უბრალოდ გააჩნია კონკრეტულ შემთხვევას. ეხლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რაც შეეხება ტყიბულის შახტებს, ჩვენ გვაქვს სურათი ესეთი, რომ შეიძლება უღირდეს კიდევაც, იმიტომ რომ გრესი, რომელიც ამ ბიზნესში არის, შახტებზე არის მიბმული, არ გაჩერებული რატომ იცით? აქაც სახელმწიფოს როლია. ექსკლუზივი ქვანახშირის მოპოვების იქ აქვს ამ კომპანიას GIG ჯგუფს. ეს ექსკლუზივი არის გაცემული აუთსორსინგი როგორ არის გარეთ გატანილი სამუშაოები და კონკრეტულად ტყიბულის შახტების გარდა პეტრე, პავრე, ივანე, ვიღაც სხვა ესე ვთქვათ შეპესეები მოიპოვებენ ნახშირს. რატომ არ გაინტერესებთ? იმიტომ რომ გარკვეულწილად დემპინგი ხდება შრომითი და სოციალური სტანდარტების. ჩვენ როცა აქ ტყიბულში ვამბობთ შრომის უსაფრთხოების ნორმებზე და სტანდარტებზე, სპეცტანსაცმელზე და ასე შემდეგ, იქ საერთოდ კატასტროფა ხდება. აი მიაფათ მოპოვებული ნახშირი აუცილებლად გადის GIG ჯგუფში ისევე. სხვაგან ერთად ვერ მიდის, ის რომ მოიპოვებს სხვაგან ქვანახშირს, კი ვერ მიაქვს თვითონ და კი ვერ ყიდის, GIG ჯგუფს უნდა მისცეს. აი ამ ჯგუფს უნდა მისცეს. ეს გაფიცვა ამ პროცესს ვერ უქმნის ვერანაირ საფრთხეს. უქმნის, მაგრამ არა იმ მასშტაბებით რო დგას. აი ისენიც რომ გაჩერებული იყვნენ, მაშინ უფრო დაჩქარდებოდა პროცესი იმისა, რომ დამსაქმებელი დასაქმებულს მაშინ ასეთ შემთხვევაში, ნახეთ მთავრობის პოზიციაზე ვისაუბრეთ და ნუ რა შეიძლება გააკეთოს. იგივე ჭიათურაში. ასევე ვისაუბრეთ აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ბიზნესზე, ესე იგი რა პერსპექტივა რჩებათ ამ გაფიცულ ადამიანებს, თუ კი ეს დამანგრეველი არ არის იმ ბიზნესისთვის, ვისაც ასე ვთქვათ გაეფიცნენ. მე უფრო შორს გავიხედავდი ბიზნესის და მთავრობის ადგილზე, დავინახავდი პერსპექტივას არც თუ ისე კარგს, დინამიკაში პროტესტ მზარდს,
არაერთხელ გაიჟღერა მოწოდებებმა, რომ იქ სკოლებში ბავშვებს არ გაუშვებენ და განა არ გაუშვებენ, ცოტა ხანში ვერ გაუშვებენ, იმიტომ რომ გეუბნებით ბანკის და მევახშეების ვალებში იხჩობა საქართველო და არა აქვთ ამ ადამიანებს უკვე საშუალება, რომ უზრუნველყონ თავიანთი, ესე ვთქვათ, ოჯახების გარე სამყაროსთან კონტაქტი. მოდით ესე ვთქვათ, ეს იქნება ეს ექიმი, ეს იქნება სკოლა, ეს იქნება ცეკვის წრე თუ ეს იქნება მაღაზია და ასე შემდეგ და ზოგადად ეკონომიკური აქტიურობა ტყიბულში. ყველაფერი ერთად იქნება შეზღუდული, რაც უფრო დრო გავა. ეხლა როგორ წარმოგიდგენიათ, მთელი ქალაქი იქნება, ეს არ იქნება მხოლოდ 1200 მეშახტე. მთელი ქალაქი დგას ამ 1200 მეშახტეზე, ისევე როგორც ჭიათურაში ვამბობდი, რომ ეს პატარ-პატარა შახტები, რომელიც მაღაროები, რომელიც აგრძელებენ მუშაობას და რეალურად დიდი რაც არის დაკეტილი, ჩვენ რა მივიღეთ და რა მიიღო მეწარმემ ახლა იქ ჭიათურაში. ეს ხალხი ჩამოვიდა, ბიბილოები უდგათ მანქანებზე და ვისაც მანქანა ყავს ტაქსაობს. ვისაც მანქანა არ ყავს, ელიავაზე დგას და ან ბათუმში წავიდა და ან ქუთაისში წავიდა. ხვალ რომ განათდეს სადა ნორმალური ინვესტორი ან ნორმალური დამსაქმებელი გამოჩნდეს, რეალურად მუშახელის სიმცირე გვეყოლება, როგორც ჭიათურაში. ისე ტყიბულში რო ეს დინამიკაში ესეწავა. იმიტომ რომ ეს ხალხი დედაქალაქშია ჩამოსული. დიახ, რა ქნას, გამოსავალი ხომ უნდა იპოვოს. მე რა უნდა გააკეთოს? წარმოიდგინეთ 2012 წელს როცა ეს ნახშირის მომპოვებელი მუშა იღებდა 1250 ლარს ხელფას, დღეს იგივე რაოდენობის ნახშირის მოპოვებას ახდენს და იღებს 800-850 ლარს. ნახშირის და ფასი არ გაცემულა. ეს ფორმულები და უმაღლესი მათემატიკის ინტეგრალები და ასე შემდეგ ამუშამ არ იცის და ზოგმა იცის, მაგრამ მაინც ვერ უხსნიან და მაინც ვერ აგებიებენ და მეც ვერ ვიგებ, რატომ დაიკლო ამ ფასმა. გაუსაძლისია ერთი გააპროტესტა, გამოვიდა აგერ ქუჩაში და თუ ძალიან მიაწვევიან და ეხლა ძალათ იმას ხნიან ამუშავებენ. ბუნებრივი არჩევნებზე რას გააკეთებს ეს ადამიანი, თქვენთვისაც ცნობილია, დანარჩენი თავს უშველის, როგორმე რა, ან თურქეთში წავად ხილის საკრეფად, ან მონური შრომის შედეგად რუსეთში მოხდება, ან კიდე თბილისში იქნება ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანებმა თავისი შრომითი უფლებები იცოდნენ ასევე, ხო? აი ამ ხრივ რა მდგომარეობა გვაქვს. თუნდაც აი ამ კონკრეტულ შემთხვევებში ის მოთხოვნები, რომელიც გვესმის ტელევიზორში, რამდენად სწორად არის დაყენებული, რამდენად სწორად არის ფორმულირებული, გაფიცვა ბრძოლის ერთ-ერთი ფორმაა საკუთარი უფლებებისთვის და ამ ყველა ბრძოლას ჭირდება თავისი ტაქტიკა და სწორი ფორმულირება და მიდგომა. აი ამ მიმართულებით, შრომითი განათლების მიმართულებით რა მდგომარეობა გვაქვს? მაგკუთხით ჩვენ რა რესურსიც გვაქვს ბუნებრივი ამას ვავითარებთ და ბუნებრივი ამ ადამიანებს ვაძლევთ ამ ცოდნას, გვაქვს ლიტერატურა, ვატარებთ სემინარებს, რომ ადამიანებმა იცოდნენ რა უნდა მოითხოვონ, რა არის, თქვა, ზღვარი მოთხოვნის, რისი მოთხოვნა არ შეიძლება. ბუნებრივია ეს ახლა ყველა წევრზე ვერ ვცელდება და ყველა წევრს ვერ ვწვდებით, წელიწადში მაქსიმუმ 3000 ადამიანს ვამზადებთ, მეტის რესურსი, ადამიანური რესურსი და არც ფინანსური არ გვაქვს, მაგრამ მეტნაკლებად აი ამ კულტურამ ოდნავ აიწია და ბუნებრივია ადამიანებმა იციან უფრო მეტი, ვინმე იცოდნენ გუშინ და გუშინწი. მაგრამ მიუხედავად ამისა, ტყიბულში მოხდა ის, რაც მოხდა. ჩვენ ვიყავით მოლოდინში და იანვარს ჰქონდა პროფკავშირის წერილი, მიწერილი იანვარში, რომ რიგი საკითხებისა, რასაც ახლა მოთხოვნებში არის, უნდა მოგვარებულიყო და ადმინისტრაციისგან ველოდებოდით პასუხს და რაღაც ჯგუფმა უცებ გამოაცხადა გაფიცვა. ბუნებრივია ეს კანონთან შესაბამისობაში და დამსაქმებელი ამას ხშირად იმეორებს, არ არის, რა თქმა უნდა, ვეთანხმები და არასწორი იყო დაუშვათ ეს ქმედება, მაგრამ განა სწორი იყო ადმინისტრაციის და დამსაქმებლის დამოკიდებულება ის, რომ 2011 წელს დადებული ხელშეკრულების იგნორირება მოახდინა და ეს არ ასახა დასაქმებულთან შრომით კონტრაქტებში, მათ ხელფასებზე, მათ სოციალურ გარანტიებზე. განა სწორი იყო, რომ იანვარში ჩვენ წერილი გავაგზავნეთ და დღემდე პასუხი არ მიგვიღია და ასე შემდეგ. ამ ხალხმა იფიქრა, რომ ოკეი, პროფკავშირი მასწავლის იმას, რომ უნდა მოიქცე ესე, მაგრამ ესე კანონის მივდიოდა კანონის მიხედვით მოქმედებდე, შედეგი არ მოაქვს, ადგა და გაიფიცა. ვინ დაზარალდა? დაზარალდა,
დამსაქმებელიც, დაზარალდა ეკონომიკაც და დაზარალდა დასაქმებული ადამიანიც. და კიდევ ერთი შეკითხვა დასასრულისკენ მიდის ჩვენი საუბარი და ამას მინდა აუცილებლად შევეხო. აი ადამიანი არის სადღაც დასაქმებული, ვინ უნდა უთხრას მას, რომ მისი შრომითი უფლებები ირღვევა. ხშირად არის შემთხვევა, როცა არც იცის ადამიანმა ხო რა უფლებები აქვს. აი ასეთ შემთხვევაში ვინ უნდა უთხრას, რომ აი აქ იცი შენ გაქვს ეს უფლება და შენი ეს უფლება ირღვევა და სხვანაირად უნდა მოითხოვო. სახელმწიფოს რა როლი ეკისრება? სახელმწიფოს უნდა კონდეს უწყება, რომელიც უნდა იყოს ამბიციური იმასთან დაკავშირებით, რომ ქვეყანაში რა კანონებიც მოქმედებს, ეს კანონები იყოს დაცული და აი ამ კანონების ცოდნა თუ ეხლა ეს ბუკვაიედურად არა იცოდნენ ადამიანებმა წარმოდგენა ქონდეთ და მინიმუმ იცოდნენ ვის და სად უნდა მიაკითხონ თუ ჩათვალეს რომ თავიანთი უფლება ირღვევა. აი ეს არის სწორედ შრომის ინსპექციის მაგრამ შეიძლება არ უღირდეს რომ ვინმეს მიაკითხოს ბატონო ირაკლი. ასეთ შემთხვევებიც არის, ხომ? აი ისეთი მდგომარეობა სამსახურის შეუნა ძალიან ჭირს, ხომ? შესაძლოა თანხმდება ისეთ პირობებს, ოღონდ იმუშაოს, რომელსაც არ უნდა დათანხმდეს წესით. აი აქ სახელმწიფოს როლი სახელმწიფომ უნდა ჩააყენოს საქმის ყურში და უნდა ასწავლოს თავის მოქალაქეს ის კანონმდებლობა, რაც და ნორმები და სტანდარტები, რაც ქვეყანაში მოქმედებს. ხოლო მოქალაქის ვალდებულება ამ ყველაფერს გამოიყენებს თუ არ გამოიყენებს. მეორეს მხრივ, თუ დავინახავთ, რომ უკვე აი ეს უუფლებობა და თქვენ როგორც ბრძანეთ, ადამიანები მზად არიან ამ უმუშევრობის პერიოდში და ამ სოციალურ ფონზე ნებისმიერს დათანხმდნენ, ოღონდ სამსახური იპოვონ, თუ ეს მის ჯანმრთელობას, ფიზიკურ განადგურებას, რისკის ქვეშ დგება ადამიანის სიცოცხლე, სახელმწიფო უნდა ჩაერიოს. სახელმწიფოს ვალდებულება, რატომ? იმიტომ რომ თუნდაც ბიზნესის თუ აი ესე ვთქვათ, აი ყიდვა გაყიდვის თვალსაზრისით რომ შევხედოთ ამ თემას, უფრო ძვირი უჯდება შემდგომ პროცესები, რაც ვითარდება, თუ მოქალაქის უფლებები ირღვევა. ეს უსამართლობა გროვდება და დღეს კი მიჭირს და მზათვა რომ 24 საათი ვიმუშაო. დღეს კი მზათვა რომ მონური შრომით ოღონ ლუკმაპური მოიპო, მაგრამ როგორც კი ამის შანსი მომეცემა რომ აი ეს სიმწარე ამოვანთხევ და მე ეს ყველაფერი ქვეყანას უბრუნება რევოლუციებად, გადატრიალებად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ბოლოს შეკითხვა პოლიტიკოს გონია რომ საზოგადოება მის და მის სიმპათიით არის გამსჭვალული და მაგიტო გამოდის მხოლოდ. და ბოლო შეკითხვა თქვენ თქვით რომ სხვა საწარმოებში, სხვა ქალაქებში არის კარს მომდგარი გაფიცვა. შეგიძლიათ გითხრათ, რას გულისხმობდით, რა შეიძლება ვნახოთ უახლოეს მომავალში, თქვა მსგავსი პროცესი კიდევ. მაგალითად, მედიატორი არის ჩართული ზესტაფონში, ზესტაფონის ფეროშეულებთა ქარხანაში და იქ არ ვიცი, შედეგები რა იქნება ყოველ შემთხვევაში, უსამართლობა არის ზესტაფონში. კაზრეთში არის უსამართლობა სერიოზული და იქ როგორც იმას რა ქვია, მონადირე კურდღელს დაძდევს, ესე დაძდევენ პროფკავშირის წევრებს, რომ პროფკავშირებში არ გაწევრიანდნენ და პროფკავშირებში არ გაერთიანდნენ და ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტისა და აი ევროპის მსჯელობისაგან ხდება ეს თემა. ფოსტაში 850.000-მდე ლარს უგებთ უკვე ფოსტის ადმინისტრაციას იმ შუა საუკუნეობრივი აზროვნების გამო, რაც მის დირექტორს ჩიკვაიძეს გააჩნია და ეს არის სახელმწიფო კომპანია და ძალიან მაინტერესებს თქვენ მზად ხართ რომ რომელიმე დირექტორის უუნარობისა და ესე ვთქვათ შეზღუდული აზროვნების გამო იხდიდეთ ფულს ბიუჯეტში? არ ხართ ხომ მზად? აბა თქვენს თანამშრომლებს ვკითხეთ, მზად არიან? მოდით დავუსვათ ეს შეკითხვა სახელმწიფოს. ადამიანებს ანთავისუფლებს სამსახურიდან, ჩვენ კიდევ ვაღდგენთ იმ ადამიანებს და განაცდურსაც და ასე შემდეგ სახელმწიფო ბიუჯეტი იხდის. იმიტომ რომ ფოსტა გახლავთ სახელმწიფო კომპანია. თან საოცარია მოგებაზე მყოფი და როგორ მოგებაზე ეგ არ ვიცი ახლა მისი ბექგრაუნდები ნაკლებად მაინტერესებს ამ შემთხვევაში მოცემულობა ესეთი იყო რომ მოგებაზე მყოფი კომპანია დღესდღეობით წლის მონაცემები ნახეთ, მოგება არა აქვს, ზარალზე მიდის. აი ეს არის მაგ მენეჯმენტის მოქმედების შედეგები და სახელმწიფო დუმს ამასთან დაკავშირებით. დავსვათ ერთად შეკითხვა, რა დღის წესრიგია და რა ვალდებულება აქვს სახელმწიფოს და თქვენს ჯიბეებს და ჩვენს ბიუჯეტს ამ ადამიანების მიმართ, რომელიც ფოსტას მართავენ. რა დამსახურება აქვს ესეთი და ვის წინაშე აქვს ეს დამსახურება, რომ ადამიანებს როგორც ექცევა ეს ყველაფერი საქართველოს კრიტიკის საფუძველი ხდება, მთავრობას დაკითხვებზე ატარებენ ვაშინგტონში და მოსმენებს ტყუილს, მაგრამ ტყუილ პასუხებს ცემენ, მაგრამ ისმენენ, იმიჯი ქვეყნის ილახება, სახელმწიფო ბიუჯეტი ზარალდება,
კომპანია არამომგებიანია და ნუ ფოსტაში ეხლა 70 წლის ფოსტალიონი ბევრ შეიძლება პროტესტს ვერ გამოთქვამს ისე როგორც გამოსათქმელია, მაგრამ საკმაო რესურსები გვაქვს ჩვენ იმისთვის რომ გამოთქვათ. იგივე სიტუაცია არის ნუ სხვა უამრავ კომპანიაში, სადაც არ არის დალაგებული ეს ურთიერთობები. რკინიგზაში არ არის ნორმალური სიტუაცია, იქაც შეიძლება რაღაც მოხდეს, თუ არ დალაგდა, დაიწყეს თამაში რაღაც ყვითელი პროფკავშირები თვითონ ქმნიან ეხა დირექტორი რო გამოვიდა პროფკავშირებს შექმნის და პროფკავშირების თავმჯდომარეს პრემიას რო გამოუწეს და ხელფასს რო გამოუწეს. აი ესეთ ალტერნატივებს გვიქმნიან. ცალკე თემა ამაზე ამას გვისაუბრია. მოყვება. აი ამ ყველაფერს მოყვება. მეორე ჯგუფი ჩემი სტრუქტურა უფრო რადიკალური ხდება მე. უკვე აღარ ათმობს არაფერს. აღარ პატიობს არაფერს. საუბრობთ იმის შესახებ მსმენელსაც რო დაუკონკრეტოთ, რომ ალტერნატიული პროფკავშირები იქმნება, თქვენი პროფკავშირების ალტერნატივები. ამაზე ალაპარაკ. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ განაცემაში სტუმრობისთვის, თქვენ ირაკლი პეტრიაშვილს უსმენდით. სანაია სტუდია დღის 4-ზე.